წელს თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი უკვე მე-20 უნდა გამართოს და ძალიან ცოტა დრო, საათები დარჩა ფაქტობრივად მის გახსნამდე. 3 მისამდე გაგრძელდება 31 მაისიდან ექსპო ჯორჯიაში. ეს არაჩვეულებრივი საშუალება დავხარჯოთ, რაც შეიძლება მეტი ფული. ვცდილობთ მოვასწროთ ყველა გამომცემლის სიახლეზე ჩვენი მაყურებლისთვის ინფორმაციის გაზიარებას. მე თვითონაც რომ ძალიან საინტერესო ამბები გვეოდება წინ. ფოკუს ქვეყანა წელს წიგნის ფესტივალზე გერმანიაა. ფესტივალში ისტორიაში პირველად ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა მიიღებს მონაწილეობას, რომელიც საქართველოს მრავალრიცხოვანი დელეგაციით ესტუმრება და საკუთარ სტენდსაც წარმოადგენს. ფესტივალი ასე უმასპინძლებს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის ორგანიზატორებსაც, გერმანელ გამომცემლებსა და სამ თანამედროვე ავტორს. სტუმრებს ფესტივალი ჯეროვან დახვედრას უმზადებს, წიგნის მოყვარულებს განსაკუთრებით კი მოზარდებს. წლევანდელ ფესტივალზე სიურპრიზი ელოდებათ. საპატიო სტუმრის სტატუსით გიკი გოგოს ავტორი ჰოლის მეილი ეწევა. უკვე დღეს მასპინძლობ ტრადიციულად ორ გამომცემლობას, რომელზეც ნინია უფრო მეც გვეტყვის. ნინია, მოგესალმები, მივესალმები ჩვენს სტუმრებს კიდევ ერთხელ და გითხმობთ დროს. მოგესალმები ანა, წიგნის დროს ხვალ გამომცემლობს ვუთმობთ, როგორც შენ აღნიშნე, რომლებიც ფესტივალისთვის მოსამზადებელ სამუშაოებს დღეს დაასრულებენ და ხვალიდან ექსპო ჯორჯიაში მკითხველსა და ნამთვარიელებს დაელოდებიან. ახალი წიგნებით, ახალი თარგმანებითა და ქართველი ავტორების ახალი ტექსტებით, ფასდაკლებებითა და კარგი კატალოგებით ისინი ექსპოში დილის 11 საათიდან 7 საათამდე დაგელოდებიან. დღეს ეთერს გამომცემლობა დიოგენეს დირექტორს თამარ ლებანიძესა და გამომცემლობა CSS-ის დირექტორს ქეთევან კიღურაძეს დაგუთმობთ. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ სტუმრად ჩვენთან სტუდიაში. მე მაგიდაზე ვხედავ ახალ წიგნებს, რაც განსაკუთრებით მიხარია და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მკითხველებსაც ძალიან გაეხარებთ ხოლმე თქვენ სტენდებთან ამ წიგნების ნახვა. ქაბატონო თამარ, პირველი კითხვით გადმოვალ თქვენთან. და არ შევეხები ჯერ მხოლოდ წიგნებს, დავიწყებ პენ მარათონით, რომელიც დიოგენეს დაარსებული არ ბევრი წლის წინ. შემდეგ რამდენიმე წლის განმავლობაში, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში პენ მარათონი არ განხორციელებულა, ხოლო რამდენიმე დღის წინ დიოგენემ გამოცემლა, დიოგენემ დაანონსა ახალი მიდგომებით, ახალი სტილით, ახალი პრიზებით და ახალი ტექნიკით, ესე რომ ვთქვათ, რა არის პენ მარათონი ჩვენს მაყურებელს რომ განმომარტოთ, რა პრიზებია, ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება და რა აკავშირებს მას დღეს კონკრეტულად გერმანელ ავტორებთან? დილამშვიდობისა, დიდი მადლობა რომ წიგნს ერთგულებთ, ასე ვთქვათ. ეს არის მარტო დიოგენეს პროექტი. მე ვიტყოდი რომ ლიტერატურაში, აი ამ სივრცეში საერთო, ყველასათვის საერთო პროექტია. მით უმეტეს რომ წელს ფორმალურად ამ პროექტს შემოვარდნენ ჩვენი კოლეგები, გამომცემლობა CSS-ა, გამომცემლობა შემოქმედი ანგელოზი და ეჩემთ ძალიან ბევრს ნიშნავს მათი მხარდაჭერა სულად კონკრეტული. რაც შეეხება ამ კონკურსის ისტორიას, ოდნა მაინც კიდევ შევეხები. 2002 წლის გაზაფხულზე დაიწყო ეს პროექტი. პირველად მაშინ ჩატარდა და პირველ კონკურსში მონაწილეობდა 661 ადამიანი. ძალიან მასშტაბური იყო, კი. ამ კონკურსს აქვს დემოკრატიული წესები და ეს განაპირობებს ინტერესს და ეს განაპირობებს მონაწილეთა დიდ რაოდენობას და ამ კონკურსს აქვს რეპუტაცია, რა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა მოგვისმენია გარკვეული პრეტენზიები ნებისმიერი კონკურსის მიმართ, მაგრამ საბედნიეროდ პენ მარათონის შემთხვევაში ესეთი პრეტენზიები არის მინიმალური, იმიტომ რომ ჟიური ყოველთვის ძალიან მკაცრი შიდა წესებით მუშაობს, ძალიან ობიექტურად განსჯის და ყველას აქვს ის ფაქტორი გაცნობიერებული, რომ პენ მარათონი არა მხოლოდ კონკურსია, არამედ ერთგვარი სპორტული შეჯიბრიც, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან მაღალი კლასის ოსტატი იღებდეს მონაწილეობას, მაგალითად ჩვენ კონკურსში მონაწილეობდნენ ისეთი მწერლები, როგორიცაა ირაკლი სამსონაძე, როგორიცაა ნუგზარ შატაიძე, არაჩვეულებრივი მწერალი, ხო? მაგრამ ისინი ვერ გახდნენ პირველი ადგილის ფლობელები, ხო? ნუ ესეთი რაღაც ხდება ხოლმე, იმიტომ რომ ფორმატ შეგახსენებთ, ესე იგი, პირველი ტურის დასრულების შემდეგ გამოიკვეთებიან ფინალისტები, რომლებიც იზოლირებულ გარემოში 24 საათის განმავლობაში უნდა დასხდნენ და ჟიურის მიერ წინასწარ განსაზღვრულ, მაგრამ მათთვის ფინალისტებისთვის მანამდე უცნობ თემაზე, უცნობი დავალების მიხედვით უნდა დაიწყონ პროზაული ნაწარმოების წერა. ეს რთული ამოცანა მიხვდათ იმისა, რომ ყველა ავტორს აქვს რაღაც გარკვეული იდეები, აქვს რაღაც გარკვეული ჩანაფიქრები, რომელიც შეუძლია რომ მოარგოს დავალებას, მაინც პროცესში ამის ყველაფრის დაალაგება და ლიტერატურული ხარისხის მიღწევა ნამდვილად რთულია. დიახ. წელს სპეციფიკა ის გახლავთ, რომ
Ისე როგორც ძალიან ბევრი სხვა პროექტი ეძღვნება ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას და ჩვენ სტატუს საქართველოს საპარტიო სტუმრის სტატუს ამ ბაზრობაზე. შესაბამისად ჩვენ გადაწყვეტთ პირველად ჩაგვეტარებინა საერთაშორისო პენმარათონი და საერთაშორისო ფორმატის ლიტერატურული კონკურსები უაღრესად იშვიათია, მით უმეტეს აი ეს შეჯიბრის სახით. და ამ კონკურსში ფინალურ ეტაპზე, რომელიც გამართება მაროშენში, ბაკურციხეში, მაროშენის სასტუმრო კომპლექსში, დიახ, არაჩვეულებრივი ადგილია. აი იქ დასხდებიან 12 გერმანელი მონაწილე, 12 ქართველი. მე ძალიან მიხარია, რომ 10 მონაწილე გერმანელი უკვე ვიცით. ცოტა სხვანაირი შერჩევის პრინციპი იყო იქ open call-ი, ეგრეთ წოდებული, არ ყოფილა და გეოგრაფია არის ძალიან საინტერესო. ახლა პირველად ვამბობ ხმამაღლა, რომ გვეყოლებიან მონაწილეები ვენიდან, კელნიდან, ბერლინიდან, ფრანკფურტიდან, ჰანოვერიდან, ბრემენიდან. მოკლედ გეოგრაფია ძალიან ბევრი ადამიანი იქნება და ნამდვილად მასშტაბური. და საინტერესო იქნება ქეთი, ვინაიდან პირველად მონაწილეობს ეს და თუ არ ვწდები ამ პენმარათონში, მოდი კითხავ რა არის პრიზები გამარჯვებულებისთვის და სად გამართება დაჯილდოება. დაჯილდოება გამართება ფრანკფურტში. ანუ თქვენ აპირებთ რომ წაიყვანოთ ფინალისტები ფრანკფურტში? და იქ გამოცხადება გამარჯვებული. რაც შეეხება პრიზებს, არის თორსები 4000 ევრო, 3000 ევრო, 3 ქართველი მონაწილისთვის, 3 გერმანელ პირველი პრემია. პირველი პრემია. Ну ძალიან მსხვილი და ესეთი საინტერესო პრიზებია. როგორ უნდა დარეგისტრირდნენ პენმარათონზე მსურველები და როგორ უნდა მიიღონ მონაწილეობა კონკურსში? ძალიან მარტივი წესებია, უნდა კონდეთ გამოუქვეყნებელი პროზაული ნაწარმოები, ან სრულად, ან ფრაგმენტით. ხუთ გვერდამდე მოცულობის, რომელიც უნდა მოიტანონ ჩვენს ოფისში, აფაქიძის 9 ნომერში, 4 ივნისამდე, 4 ივნისის ჩათვლით, სამუშაო დღეებში, ანუ შაბათკვირის გარდა 11-დან 6 საათამდე. იქ რაღაც გარკვეული დოკუმენტაცია უნდა შეივსოს, ფორმალური მხარე მოწესრიგდება და ამის შემდეგ სულ ეს არის. ამის შემდეგ იწყება პროცესი. გადავიდეთ ახალ თარგმანებზე, ახალ წიგნებზე. მე როგორც ვთქვი, თქვენ რეპრინც აკეთებთ სუიადრატიანის ქართული ავტორის ფენიპალში საყვარელი ავტორის გილოცავ ძალიან კარგი შენაძენი იქნება ჩვენი მკითხველისთვის. რაც შეეხება თარგმნელებს, ხთხოვთ გვიანბობთ რა წიგნების წარსდგები თქვენი აუდიტორიის წინაშე ხვალიდან. ჩვენ გვაქვს ორი ძირითადი სერია, ალბათ კითხულმა იცის, უფრო სწორად მესამეც ქონდა ამერიკელები, რომელიც მოსრულდა რამდენიმე თვის წინ, იმიტომ რომ 20 ტომი შეივსო. ესეთი განგრძობითი სერიები არის დიოგენეს ბიბლიოთეკა და ეცეტერა. დიოგენეს ბიბლიოთეკაში გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ორი სიახლე. ნიკოლაი გოგოლი, რომელიც დიდი ავტორია, დიდი რუსი ავტორია და არა მარტო რუსი, რასაკვირველია, მსოფლიო ლიტერატურის შემადგენელი ნაწილი, მისი მკვდარი სულები, რომლებიც ბწყინვალეთ, ეს წიგნი ბწყინვალეთ თარგმნეს ზაზა ჭილაძემ და გია ჭუმბურძემ, ძალიან მიყვარს ამ ტანდემთან მუშაობა და ყოველთვის ფანტასტიკური შედეგი აქვთ, მაგრამ როდესაც გოგოლის კითხვა დაიწყე, ვიგრძენი, რომ სხვა სიღრმე მოდის, კიდე უფრო მეტი, ვიდრე ჩვეულებრივი რეგულარული მათი ხარისხია. და მეორე წიგნი ნიკოს კაზანძაკისის, ალექსი ზორბასის ცხოვრება, მაია კაკაშვილის თარგმანი, ასევე ძალიან დიდი ლიტერატურული ძეგლი, კაზანძაკისი დიდი ფიგურა იყო 20 საუკუნის და მიხარია, რომ მისი ტექსტების დიდი ნაწილი უკვე ქართულად არსებობს. ჩვენ პირველად გამოვეცით კაზანძაკისი. რაც შეეხება არამხატრულ ლიტერატურას, ეცეტერაში გვაქვს ისეთი მნიშვნელოვანი სიახლე, როგორც ფროიდის რჩეული შრომები, მაია ბადრიძის მიერ შესრულებული თარგმანი და მე ვფიქრობ, რომ ეს წიგნი ყველას გაახარებს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგად შერჩეული ნაწარმოებები, ერთი მხრივ და მეორე მხრივ სრულიად გამართული თარგმანი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ არამხატრულ ლიტერატურაში. ეცეტერაში გვაქვს ჯონათან საფრან ფოერის ძალიან ისეთი ცნობილი წიგნი, უსაშუალოდ ხმამაღლა წარმოდგენა და ახლოს. ხო, და აქ დათო ახალძე მიმუშავა თარგმანზე, მე მგონი რომ ძალიან კარგად მოერგო ამ წიგნს. და გვაქვს კიდევ ფრიდრიხ დურენმატის ძალიან ისეთი ოსტატის, მხატვრული პროზის ოსტატის ნამუშევარი, მინოტავრი დავალება, ესე ქვია, ორი ნაწარმოებია გაერთიანებული ამ მცირე წიგში, იქაც მაია ბადრიძეა მთარგმნელი. ძალიან კარგი, ქეთი, მე ვხედავ ჩვენს ახალ წიგნებს, რომლებიც შედარებით უფრო ძველი ტექსტია, მე ასე ვიტყოდი, მაგრამ არაჩვეულებრივად არის ამ ახალი კიდევით გაფორმებული და ახალი, ესე იგი, ერთიანობაშია მოქცეული. მე ვხედავ ჰერმან ჰესეს, გაბრიელ გარსია მარკეს და კიდევ სხვა ბევრ წიგნს მოგვიყევი, რითი წარსდგები მკითხველის წინაშე ხვალით?
ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გამოგვეცა შეგვეკრიბა 15-წლიანი გამოცდილებით ჩვენი გამოცემლობის, ჩვენი საუკეთესო წიგნები და თანამედროვე კლასიკის სერიის სათაურში. ეს ავტორები არიან თანამედროვე ლიტერატურის ჩვენი ეპოქის საუკეთესო წარმომადგენლები. ეს წიგნებია, რომლებიც ცემენ ცხოვრებისეულ კითხვებზე პასუხებს, რაც შეეხება თარგმანებს. თარგმნელებსაც არაერთი პრემია აქვთ მიღებული. ელზა ახვლედიანი არის სტანდარტულად მარკესის მთარგმნელი. ქაბატონ ელზას თარგმანსაც აქვს მიღებული ჯილდო. თავისთავად მარკესის საუკეთესო რომანი არის „მარტობის 100 წელიწადი“. ოდოს ხაცლის პატრიარქის შემოდგომას. პატრიარქის შემოდგომას დავამატებთ ამ სერიას, ამ ფესტივალისთვის. მხოლოდ ამ სამი წიგნის გამოცემა შევძელით. მზად გვაქვს 10 წიგნი. შევეცდებით, რომ წლის ბოლომდე 10-ვე გამოვცეთ, თუმცა საზაფხულოდ ეს სამი წიგნი ჩვენს კითხვას იმედია ჩვენგან ეყოფა. მე როგორც ისე დაგეგმილი გაქვთ ასევე ჰერტა მიულერის გამოცემა ისევ ამ სერიაში. ანუ რო ჩამოვთვალოთ ეს 10 წიგნი, ვთქვათ წლის ბოლომდე რა იქნება ამ სერიის შემადგენელ ნაწილში, ვთქვათ ამ გარდა ამ სამისა 7 დაგვრჩა. ორუელი გვექნება, ცხოვრების ფერმა, 1984, ჯოისი, დუბლინელი ები უნამუნოს გვექნება სამი რომანი. ძალიან კარგი ნაკრებია, ესე რომ ვთქვათ. ქაბატონ თამარ ქეთი, თქვენ რამდენ პროცენტიან ფასდაკლებას შესთავაზებთ თქვენ კითხველებს ხვალიდან თქვენ სტენდთან? რას უნდა ელოდნენ ისინი თქვენთან? ალბათ დარწმუნებული ვარო, ყოველს ჩამონიშნული აქვს, ჩანიშნული აქვს კარგად თუ რომელ წიგნებს შეიძენენ. ძალიან დიდი რანგია ფასდაკლებების დაწყებული 30%-დან შედარებით ახალ წიგნებზე. ნუ სადღაც 70-80, 80%-იც კი შეიძლება იყოს ზოგიერთ წიგნზე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს კალარი სპეციალური. თქვენ არ გაგიმხელიათ თქვენი საკომუნიკაციო არხები, თქვენი ფასდაკლებები და სიურპრიზებსაც უმზადებთ თქვენს. გარკვეული თვალსაზრისით, თუმცა კატალოგი უკვე არის გამოქვეყნებული და თქვენი თქმისა არ იყოს ნინია, უბრალოდ ჩვენი თქმისა არ იყოს, ზედმეტად ოფიციალურად რო არ მოგმართო. ეს მართლაც ესეთი საბაზისო ინფორმაცია, კატალოგი, რომელთაც ყველა წიგნის მოყვარული უკვე მრავალი წელია სარგებლობს, ელექტრონული სახით არსებობს და ჩვენი კოლეგებიც ხშირად სარგებლობენ აი ამ ტიპის კომუნიკაციით მკითხველთან. ერთი წიგნი რომ არ გამოგჩეს, ხო, განსაკუთრებული წიგნია, უბრალოდ ამ ფესტივალისთვის არ უნდა გამოგვიცე რამდენიმე თვით ადრე. რუკების წიგნი ძალიან ესეთი ცნობილი ბესტსელერი მთელ მსოფლიოში და გვიხარია, რომ ქართულად არსებობს ეს პოლონური პროექტი და ყველა ვინც მოვა წიგნის ფესტივალზე მიიღებს დიოგენესგან საჩუქრად საქართველოს რუკას, რომელიც დაბეჭდილია ამ წიგნიდან ამოღებული ერთი განშლი. არა აქვს მნიშვნელობა რამდენი ლარი შენეძენს გააკეთებს თქვენ სტენდთან? არა, სტენდთან შეიძლება საერთოდ არ მოვიდეს, ალბათ შესასრულშივე მიიღებს ამ ცირე საჩუქრას. ფასდაკლებებსაც შეეხება ჩვენ სადღაც 80% ჩვენ ავტორებზე, ქართველ ავტორებზე გვექნება 60%-იანი ფასდაკლება. ეს იქნება სტიმული მისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი ქართველი ავტორი შეიძინონ. გვექნება ესეთივე ჩვენ სკალათა, სადაც 80%-იანი ფასდაკლების წიგნები გვექნება. ისეთ წიგნებზე, როგორიც არის ბესელერები ამ ახალ სერიაზე, გურულ დღიურებზე, ქართული ენის გრამატიკაზე, გვექნება 20%-იანი ფასდაკლება. გადასარევი გისურვებს წარმატებას და ბევრ მკითხველს, ბევრ მყიდველს, ესე ვთქვათ, თქვენ სტენდთან. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ პარასკევს, გვეყოლება კიდევ ორი გამომცემელი და აუცილებლად გელოდებით ხვალიდან ექსპო ჯორჯიას მე-11 და მე-6 პავილიონებში დილის 11 საათიდან. თქვენ იქ ძალიან ბევრი წიგნი დაგხვდებათ. მადლობა ნინიას მიმოხილვისათვის. ხვალინდელი დღიდან უკვე 3 დღის განმავლობაში წიგნი